ცნობილ ქართულ მსახიობს თენგიზ არჩვაძეს 80 წელი შეუსრულდა. ქართულ სცენაზე ის 57 წელი მოღვაწეობდა. შექმნილი აქვს 100-ზე მეტი თეატრალური და კინოროლი, მათ შორის დაუვიწყარი სახეები ფილმებში: ხევისბერი გოჩა, ხევსურული ბალადა, მევხედა მზეს, დიდოსტატის მარჯვენა და დათა თუთაშხია. საკუთარი დაბადების დღე მსახიობმა ვიწრო წრეში მეგობრებთან ერთად აღნიშნა. მას ვარსკვლავიც გაუხსნეს, მრავალი პრემიაც მიანიჭეს და ბევრი ჯილდოს მფლობელიც არის. თუმცა, როგორც თავად ამბობს, ყველაზე დიდი ჯილდო ის სიყვარულია, რომელსაც ხალხისგან გრძნობს. თენგიზ არჩვაძეს დღეს 80 წელი შეუსრულდა. გაფრინდა იცით? გაფრინდება სიკმაწვილე, შფოთიანი, წრფელი გული, ცხელი გული გაცილდება. უცებ გავიდა აქ ამ განმოსახედიდან, ახლა ჩემი განმოსახედი 80 წელი არ არის. там чие. Хода уцеп страфат гавида, 9-10 წლისა თითქოს გუშინ ვიყავი და უცებ 80 წელი. ეს 40-30 წელი, 40 წელი. არაფერი არ შემორჩა მეხსიერებას, ხო? შეცდომები დამიშვია, თუმცა თავარი არასოდეს შემშლია. თავარი კი, როგორც თავად ამბობს, მისთვის ადამიანებთან ურთიერთობა იყო. კნიაზ არჩვაძე ვიტყვის ხოლმე, არაფერი კნიაზური მაგადგარებლობაში არ არის. არაფერი არ არის, მაგრამ წარმოუდგენელი არისტოკრატიზმი არის მის კლეხობაში. წარმოუდგენელი არის, რა ისეთი დახვეწილი არის მისთან არა, ან სიტყვას როგორ იტყვის, ან როგორ მოიქცევა რა. კაცი ამდენ ღვინოსაც სვამდეს და ესე შენარჩუნებული ჰქონდეს ღირსება, ქცევის წესი. იშვიათად დაიბადება ეგეთი ადამიანი. კეთილშობილი, სდილობიანი, წესიერი, მოწესრიგებული. დაბადების დღის გადახდა არ სურდა, თუმცა მეგობრების დაჟინებულ თხოვნას ვერსად გაექცა და მათთან ერთად დღეს რესტორანში აღმოჩნდა. ორებამ შხამი მასნია მე კახურვინო შავირგე. შაბშვიდა აც მომეკიდა ეკლის ლოგინიც დავიგე ვაჟებს შავერდა.